მაზლენი ოდი ადამიანს ლოცვის მეშვეობით მოუკლებელი ურთიერთობა უნდა ჰქონდეს ღმერთთან ამიტომაც წმინდა მამებმა საუკეთესო გზას მიაგნეს და უფლის შთაგონებით მიიღეს სწავლება იესოს ლოცვის შესახებ თუ ქრონო და თარტმენის წინ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერის ადამიანებმაც ისწავლონ იესოს ლოცვა ხოლო ვისაც ლოცვის სწავლა უნდა აუცილებელიც კია რომ ისეთი მოძღვარი ჰყავდეს ვისაც რაღაც გამოცდილება მაინც აქვს იესოს ლოცვაში იესოს ლოცვის მეშვეობით გული განიწმინდება ხოლო გულის განწმინდას ადამიანში ღმერთის შეგრძნება მოაქვს მე შემიძლია გავბედო და ვთქვა რომ იესოს ლოცვის გარეშე არ არსებობს მართლმადიდებლობა ევქარისტიული ცხოვრება ძალიან აუცილებელია, რადგან ეკლესიის ანი და ჰოვე ლიტურგია. ქრისტიანული ცხოვრების თავი, ბოლო და გვირგვინი ქრისტეს სისხლთან და ხორცთან ზიარება. ამიტომაც ამბობს უფალი, თუ ჩემი ხორცი არ ჭამეთ და ჩემი სისხლი არ შესვით, ჩემთან საერთო არ გიქნებოთ. მახსოვს, თქვენთან რომ ვიყავი ტაძარში, ვერთხი მაჩუქეთ, რომელსაც ბერძნულად აწერია არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ჩემი კრედოც ეს არის. ეს არის მთავარი გაკვეთილი, რომელიც ჩვენმა მოძღვარმა გადმოგვცა, რათა სულიერ ცხოვრებაში წარმატებულიყავით და ღმერთთან მოუკლებელი ურთიერთობისთვის დიდი ადგილი დაგვეთმო. Έχει πάρα πολύ μεγάλη και σπουδαία σημασία. Ιησούς Λότσουας ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ქრისტიანის ცხოვრებაში. Ვიცით, რომ ქრისტეს სწავლება მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ გადმოიცემა. Ხოლო თავის მხრივ მართლმადიდებელი ეკლესია ასკეტურია. Მისი ასკეტურობის ერთ-ერთი გამოვლინება კი მოუკლებელი ლოცვაა. ამიტომაც ამბობს პავლე მოციქული, მარადის გიხაროდეთ, მოუკლებლად ილოცვიდეთ. ყოველსა შინაჰმადლობდით, რათა ჩვენთვის დაცემული ბუნების კურნების გზა ეჩვენებინა. იგი განმარტოებით ლოცულობდა. წმინდა მამები, როდესაც განმარტავდნენ უფლისამ განშორებას ხალხისგან, ერისგან და ხმაურისგან, ამბობდნენ, რომ ადამიანს ლოცვის მეშვეობით მოუკლებელი ურთიერთობა უნდა ჰქონდეს ღმერთთან. ამიტომაც ჩვენმა ღვთისმსულიერმა და ბრძენმა წმინდა მამებმა საუკეთესო გზას მიაგნეს და უფლის შთაგონებით მიიღეს სწავლება იესოს ლოცვის შესახებ. ზოგიერთი ამბობს, რომ იესოს ლოცვის პრაქტიკის დანერგვა წმინდა გრიგოლ პალამას დამსახურებაა. მაგრამ ეს არ არის. წმინდა გრიგოლმა მხოლოდ განაახლა ის სწავლება, რასაც ეკლესია ოდითგანვე ასწავლიდა. ლოცვას, უფალო იესო ქრისტე შემიწყალე მე, საფუძველი სახარებაში აქვს. ერთ-ერთი დამსახურება ჩვენი სულიერი ბაბუის, იესო ფისიკასტისა, არის ის, რომ მან აღადგინა სწავლება იესოს ლოცვის მეშვეობით ღმერთთან ურთიერთობის შესახებ. იესოს ლოცვას ძალიან ბევრი სასარგებლო ნაყოფი აქვს. წმინდა იოანე კრისტიანი ცხომ ამბობს ლოცვის შესახებ სიტყვაში: იესოს სახელით გაამათრახე დემონებიო. მახსოვს, თქვენთან რომ ვიყავი ტაძარში, კვერთხი მაჩუქეთ, რომელსაც ბერძნულად აწერია არც ერთი წამი ქრისტეს გარეშე. ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ჩემი კრედოც ეს არის მთავარი გაკვეთილი, რომელიც ჩვენმა მოძღვარმა გადმოგვცა, რათა სულიერ ცხოვრებაში წარმატებულიყავით და ღმერთთან მოუკლებელი ურთიერთობისთვის დიდი ადგილი დაგვეთმო. იესოს ლოცვის მეშვეობით გული განიწმინდება, ხოლო გულის განწმენდას ადამიანში ღმერთის შეგრძნება მოაქვს. მე შემიძლია გავბედო და ვთქვა, რომ იესოს ლოცვის გარეშე არ არსებობს მართლმადიდებლობა. იოსებ ფისიკასტი დაყვდებული იყო. ის გახდა ლოცვისა და განდეგილური ცხოვრების დიდი ოსტატი და მასწავლებელი. თუმცა თავის მოწაფეებს ორ რამეზე უმოხვილებდა განსაკუთრებულ ყურადღებას.
იგი დაყუდებას, განმარტოებას და მდუმარებას ისე არ ასწავლიდა, როგორც მოძღვართან სწორ სულიერ დამოკიდებულებას, ანუ მორჩილებას და იესოს ლოცვას. Მორჩილება და იესოს ლოცვა სულიერ ცხოვრებაში ორი ფრთაა. ისიქასტური ცხოვრება სწორედ ორ საფუძველს, მორჩილებასა და იესოს ლოცვას ეყრდნობა. თანაც ამბობდა, რომ პირველს, ანუ მორჩილებას მოაქვს მეორე, იესოს ლოცვა, და არა პირიქით, იესოს ლოცვას მორჩილება. Მას ჰქონდა ხელთუქმნელი ნათელის გამოცდილება, და როცა მასთან ღამე აღსარებაზე მიდიოდნენ, მისი კელია კეთილსურნელებით ივსებოდა. ეს ყველაფერი იმის გამო ხდებოდა, რომ მან მთელი გულით შეიყვარა ქრისტე და ამ შეყვარებული გულით მოუხმობდა მის სახელს. ერის ადამიანსაც და მონაზონსაც ერთი სახარება აქვს. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ უბრალოდ სხვადასხვანაირი ცხოვრებისეული გარემო პირობები გვაქვს. მონაზონი, რომელიც ერულ ცხოვრებას მოინდომებს, აუცილებლად გზიდან გადაუხვევს. და ის ერისკაციც აცდება სწორ გზას, რომელსაც ერში მონაზონური ცხოვრება მოუნდება. ერისკაცს არ ძალუც ისეთი მორჩილება, როგორიც მონაზონს მოეთხოვება, და არც არის ვალდებული. ასევე არც საერო მოძღვარმა უნდა მოითხოვოს ისეთი მორჩილება თავისი სულიერი შვილებისგან, როგორსაც მონასტრის წინამძღვარი ითხოვს თავის მორჩილებისგან. ერის ადამიანი ქრისტეს მცნებების აღსრულების საკითხში უნდა ემორჩილებოდეს მოძღვარს. მაშინ, როცა მონაზონი თავისი ცხოვრების ნებისმიერ გამოვლენებაში, მონაზონი თავის უმცირეს ნებას სრულსაც კი განზრახ, გაცნობიერებით იკვეთს. მაგრამ ერისკაცი თავის მოძღვარს ემორჩილება მხოლოდ იმაში, რაც ცოდვასა და მცნებების დაცვას ეხება. ამიტომ ის მოძღვრები, რომლებიც მონაზნურ მორჩილებას ითხოვენ ერის ადამიანებისგან, ცდებიან. თან საინტერესოა, თვითონაც ასევე ემორჩილებოდნენ და უგონებდნენ თავიანთ მოძღვრებს ყველაფერში. ამიტომაც არ უნდა მოითხოვონ ასეთი მორჩილება, რადგან არ არის სწორი და მიუღწეველია კიდეც ეს ერისკაცისთვის. ხოლო ვისაც იესოს ლოცვის სწავლა უნდა, არამხოლოდ კარგია, არამედ აუცილებელიც კია, რომ ისეთი მოძღვარი ჰყავდეს, ვისაც რაღაც გამოცდილება მაინც აქვს იესოს ლოცვაში. როცა კაცი ავადაა, ის ეძებს და პოულობს კიდეც ექიმს. ასეა სულიერ ცხოვრებაშიც. თუ ადამიანი მოინდომებს, ის აუცილებლად იპოვის ისეთ სულიერ მკურნალს, რომელიც მის მდგომარეობას შეესაბამება. საკმარისია გაისარჩოს. Διότι το άλφα και το ωμέγα της ζωής της Εκκλησίας είναι η ευχαριστιακή ζωή. Ευχαριστιούλη ცხოვრება ძალიან აუცილებელია. Ράδικαν Εκκλησίας άνι და ჰოე λειτουργία. Ჩემი აზრით ქრისტიანული ცხოვრების თავი, ბოლო და გვირგვინი ქრისტეს სისხლთან და ხორცთან ზიარება. Ერთ ჩვენ ძმას ვეუბნებოდი, წარმოვიდგინე მეთქი, რომ ეკლესიაში ყველაფერი ისევ ისე იყოს, როგორც არის. წმინდა მამათა სწავლება, სახარება, ლოცვები, მსახურებები, მაგრამ ზიარება არ არსებობდეს. ყველაფერი დანარჩენი ჩვეულებრივად რომ ყოფილიყო, მაგრამ უფალ ზიარების საიდუმლოება არ დაეწესებინა, რამდენი რამ დაგვაკლდებოდა. ამიტომაც ამბობს უფალი, თუ ჩემი ხორცი არ ჭამეთ და ჩემი სისხლი არ შესვით, ჩემთან საერთო არ გექნებათო. თან ისიც გახსოვთ, რომ პირველად რომ ახსენა მის ხორცთან და სისხლთან ზიარება, მოციქულებსაც გაუჭირდათ ამის გაგება. განსაკუთრებით კი მის 70 მოწაფეს. ზოგიერთმა მიატოვა და წავიდა უწერია. 12-საც მოუბრუნდა და თქვენც ხომ არ გინდა წახვიდეთო. და პეტრე ეუბნება, მარადიული სიცოცხლის სიტყვები შენ გაქვს და საწავიდეთო. კი ამბობდა ამას პეტრე, მაგრამ შემდეგ საქმით საწინააღმდეგო გააკეთა. ამით იმის თქმა მინდა, რომ თავიდან ეს სიტყვა გაუგებარი იყო და ამბობდნენ კიდეც, ფიცხელ არ სიტყვაი ესე. ვისთვისაც უცხოა ქრისტიანული გამოცხადება, ვერანაირად ვერ იტევს, თუ რას ნიშნავს ჭამდე და სვამდე ქრისტეს სისხლსა და ხორცს. ქრისტე საიდუმლოებრივი გზით გვაძლევს თავის სისხლსა და ხორცს. სხვათა შორის ერთმა ახალგაზრდამ მომწერა, ვეზიარე და სისხლის გემო მქონდა პირშიო. თქვენ იცით, რომ ღმერთი ხშირად ასეთ რაღაცეებს იმიტომ უშვებს,
რათა ადამიანებმა მტკიცედ ირწმუნონ ის, რომ ჭეშმარიტად ქრისტეს სისხლსა და ხორცს ეზიარებიან. ღმერთის წყალობის სრული სისავსე ქრისტეს სისხლისა და ხორცის ზიარებით გვეძლება. ამიტომ წმინდა იოსების იქასთის ერთ-ერთი დამსახურება ხშირი ზიარების პრაქტიკის აღდგენაა. მიუხედავად იმისა, რომ მცირე საძმო ჰყავდა, ყოველდღე ჰქონდა წირვა. თან იმ პერიოდში ათონზე ბევრი მონაზონი არ იყო და ზოგდით მონასტერშიც კი არ აღესრულებოდა ყოველდღე ლიტურგია. ჩვენმა მოძღვარმა იოსებ ბატონყდელმა, რომელიც ფაქტობრივად მისი პირველი მოწაფე იყო, ჩვენს იგივე გვასწავლა, რომ ყოველდღე გვემსახურა. დიაკონები როცა ვიყავით, ზოგჯერ ვეწინააღმდეგებოდით, ვითომ გსურდა, რომ ტრადიციული ტიპიკონი გქონოდა. ვეუბნებოდით, რომ დიდ მონასტრებში დიაკონები მხოლოდ მაშინ მსახურობენ, როცა დიდი მწუხრე აღესრულება. და ამიტომ სხვა დღეებში იქნება არ უნდა ვიმსახუროთ თქო. ასე გვითხრა. უბრალოდ წარმოდგენაც არ გაქვთ, რას ლაპარაკობთ და როცა გაიზრდებით, მერე მიხვდებით, რა არის ყოველდღიური მსახურებაო. არ და გავიწყდეთ, იგი უბრალო მონაზონი იყო, რომელსაც სამუდელო ხარისხი არ ჰქონდა. Και του χρόνου όταν θα έρθουμε στην Θεό ή στην Τυφλίδα. Ζάλια μνησυνολομανία. Ρωμέρι ადამიანε μάτς ისწავლონ იესოს ლოცვა. Με ვახსენე, რომ ჩვენი მოძღვარი ბერი იოსები მისი საძმოს პირველი მოწაფე იყო მეთქი. თუმცა ფაქტობრივად მისი პირველი მოწაფე და სულიერი მემკვიდრე ღირსი ეფრემ კატუნაკელი იყო, რომელიც უბრალოდ ოფიციალურად არ ირიცხებოდა მის საძმოში. წმინდა ეფრემი მეუბნებოდა ხოლმე. Სხვათა შორის, ახლა ვფიქრდები იმას, რომ ღმერთმა იმიტომ დაუშვა მასთან ძალიან ინტენსიური ურთიერთობა ქონოდა, რომ ჩვენს შეგვეძლებოდა მოგვიანებით იმის გაგება და გამოცდა, რასაც გვასწავლიდა. და მერე ეს ყველაფერი სხვებისთვისაც გადაგვეცა. მაშინ ახალგაზრდა მონაზვნები ვიყავით და საჭირო იყო, რომ გავემდიდრებინეთ თავისი გამოცდილებებით და სულიერი მარაგი გქონოდა სხვებისთვის გადასაცემად. ერთხელ მიყვებოდა, მოსამართლე მოვიდა, თანაც უზენაესი სასამართლოს წარმომადგენელი და მეუბნებაო, მამაო, იმდენი საქმე მაქვს სასამართლოში, რომ ლოცვისთვის დროს ვერანაირად ვერ პოულობ. რაღაცას გეტყვი მეთქი, უთხარი, ერთ მარტივ რაღაცას გასწავლი, რაც აუცილებლად გააკეთე მეთქი. როცა ადგები დილით, იცვამ თუ ხელპირს იბან იესოს ლოცვა წარმოთქვი. და ეს პატარა რამეც ძალიან დაგეხმარება მეთქი. სამი თვის შემდეგ ისევ მეწვია ეს კაცი კატუნაკებში და მითხრაო, მამაო, დავიწყე თქვენი რჩევის აღსრულება. დილით სანამ ვიცმევ, ხელპირს ვიბან და კბილებს ვიხეხავ, იესოს ლოცვას მოუხმობ. და ეს მცირედი თავისუფალი დროც რომ გამოვიყენე, ძალიან გამითბა გული. ქრისტესთან ყოფნის წადილი გამიჩნდა გულში. და რადგან ჩემს სულს ძალიან სყურია ქრისტე, დღის განმავლობაში სხვა მონაკვეთებსაც გამოვნახავ ხოლმე ეს სყურვილი რომ დავიოკოვო. ამიტომაცაა საჭირო და კარგი, რომ ერის ადამიანებსაც ვასწავლოთ იესოს ლოცვა. იესოს ლოცვით ისინი მადლის ნექტარით იკვებებიან იესოს სახელის მოხმობისას, ანუ ჯვარცმული იესოს ყოფნას თავიანთ გულში. ღვთისმშობელმა დაგიფაროთ და თქვენს გულებში მისი ძისადმი სიყვარული და წადილი გაგიმრავლოთ. Thank you.